Рандиме сачи, дрис болос от визгаре, массеру нул масса агента мундагамуа, кверно сдаст на деткас, рамгамо и цведам ангревелистики арачаши. Понацеме бездаму шаве базе схода с хоми мертулеби специалисты писаган шемдгари эксич гупи амтром де мушаупс. Ягахтастики и смизазиром масса курорто зона мицастангастора, да шесет лебели готвара мисицина стар прогнозиреба. Татья макашули мушаупс тема задеса у баш деталеб зехла искана грдопс татья гиспит. Диах Тамар, специалист Эбисмир, Момза Дебули, Пируэла, Дитас, Унисапу, Золзе, Уэша, Гудзлиев, Кватром, Шоушигану, Тареболи, Стекиури, Убедуре, Бисмизези, Кахта, Иртат, Гану, Тареболи, Рамденими, Бунебреви, Мовлена, Могахсене, Батром, Шоуши, Стекис, Гану, Тареболи, Пируэли, Ветпедан, Гаре, Мосеро, Нурис, Агентос, специалист Эбиат, Гилзе, Мушауп, Нен, Матчат, Аресакти, Ури, Мониторинги, Дас, Ореда, Мониторинги, Анализи, Сапу, Золзе, Уэгуаксис, Савара, Удосура, Тирогор, Гану, Тарда, Мовлена, Би, Шоуши, Несам, Агустос, Могахсене, Батром, Курорт Шоуши, Шовиса Мимдебаре, Тамиединебам Динаре Буба, Дасторет Динаре Буба, Рогорц, специалист Эбигуихсниан, Сатавеси Репсам Хинвари Буба, Дандатвеса Каремос. Ეროვნულის აგენტოს წარმომადგენლები და ასევე გარემოს დაცვის მინისტრიც აცხადებს, რომ სავარაუდოდ მყინვარ ბუბაზე დაიწყო აქტიურად დნობა ყინულმა და სწორედ ამის შედეგად მყინვარი ბუბადან ჩამოიშალა დიდი რაოდენობით კლდეზვაური მასა და როგორც სპეციალისტები განმარტავენ, სავარაუდოდ ამ კლდეზვაურ მასას შეუერთდა ასევე მეწყრული პროცესები. ასევე დღეს მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ მყინვარის ფერდობის დახრის კუთხე იყო საკმაოდ მაღალი. Ახლოებით 80 градуსი, აქედან გამომდინარე საკმაოდ სწრაფად მოედინებოდა ჩამოშლილი მასა დაბლობისკენ და სწორედ ამან კიდევ უფრო გაზარდა სტიქის შედეგები და მასშტაბები. რაც შეეხება უშუალო ტყინულის დნობის მიზეზს, დღეს მინისტრის მოადგილე ასევე განმარტავს, რომ ეს პროცესი უკავშირდება გლობალურ დათბობას, შესაბამისად პრაქტიკულად შეუძლებელი იყო, როგორც მინისტრის მოადგილე აცხადებს, აღნიშნული სტიქიური უბედურების წინასწარ პროგნოზირება და პრევენციის მოხდენა. Эпицентрში მუშაობდნენ გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები, ექვსი ჯგუფი მუშაობდა ადგილზე, რა თქმა უნდა, მას განახორციელეს საველე გასვლები, დეტალური დათვალიერება ტერიტორიის, ინსტრუმენტული მონიტორინგი, ჩვენი სპეციალისტები ორჯერ შეფრინდნენ ხეობაში. გარდა ამისა, ჩვენ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ანალიზი გაუკეთეთ ყველა ინფორმაციას, რომელიც ჩვენი ავტომატური მეტეოროლოგიური, ჰიდროლოგიური თუ სხვადასხვა ტიპის სადგურებიდან და მოწყობილობებიდან მივიღეთ და ბუნებრივია ამ ყველა ინფორმაციაზე და მონაცემებზე დაყრდნობით შემუშავდეთ და ის დასკვნა, რომელიც დღეს გაეცნობა საზოგადოებას და რომელიც ვფიქრობთ, რომ გასცემს იმ მნიშვნელოვან შეკითხვებზე პასუხს, რაც დაგროვდა ამ დღეების განმავლობაში საზოგადოებაში, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ არაერთი დაუზუსტებელი ინფორმაციის გავრცელებას ჰქონდა ადგილი და მე კიდევ ერთხელ მინდა ყველას ვთხოვო, რომ მსგავსი დაუზუსტებელი ინფორმაციების გავრცელება მიზნად ისახავს საბოლოოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. პირველადაც შემიძლია ვთქვა, რომ რამოდენიმე ბუნებრივი მოვლენის თანხვედრასთან ჰქონდა საქმე, კლდეზვაური მასა მოწყდა ხეობაში და გამოიწვია ეს მასშტაბური სტიქიური პროცესი, რომელსაც თან დაერთო გვარცოფული და მეწყრული პროცესები, კლდეზაური მასის მოწყვეტას ბუნებრივია, ესე ვთქვათ, კლიმატური ცვლილებების ფონზე ხდება ეს პროცესი და ბუნებრივი არის, ესე ვთქვათ, გარკვეული ნალექების რაოდენობაც დაემატა და ჯამში აი ამ რამოდენიმე ბუნებრივი მოვლენის ერთობლიობაში თანხვედრამ გამოიწვია ის მასშტაბების სტიქია, რაც ჩვენ ვნახეთ და ასევე ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც საქმე გვაქვს ასეთი ბუნებრივი მოვლენების ერთობლიობასთან, პრაქტიკულად შეუძლებელი არის მსგავსი მასშტაბის სტიქიის წინსწრებით პროგნოზირება. ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საკითხი, რაზეც შემიძლია ამ ეტაპზე გავამახვილო ყურადღება და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ასევე, რაც აინტერესებს საზოგადოებას, გაჟღერდა თითქოს სტიქიამდე, რამოდენიმე დღით ადრე იქ იყო შეგუბება, რომელმაც საბოლოო ჯამში გამოიწვია ეს მასშტაბური სტიქიური პროცესი. ეს ინფორმაცია არის დაუდასტურებელი, დაუზუსტებელი ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენი ჰიდროლოგიური მონიტორინგი სადგურების, ასე ვთქვათ, მონაცემებით, რომელიც და წყლის ხარჯის და დონის ზომის სადგურების მონაცემებით, მსგავსი, ასე ვთქვათ, კლება მდინარის აუზში არ ფიქსირდება, რომელიც, ასე ვთქვათ, ამ სტარ მოსაზრებას დაადასტურებდა, რომ იქ გარკვეულ, ასე ვთქვათ, დიდ შეგუბებას ჰქონდა სტიქიამდე ადგილი. ეს არის, რაც შემიძლია ამ ეტაპზე ვთქვა, ბუნებრივია კიდევ მეტ დეტალს საზოგადოება დასკვნასთან დაკავშირებით დღეს გაიგებს და ჩვენ
მზადვარ დღიავართ აბსოლუტურად რომ უპასუხოთ ყველა იმ შეკითხვას და გავცეთ ამომწურავი პასუხები იმ საკითხებზე რაც ამ დღეების განმავლობაში დაგროვდა და ნუ რა თქმა უნდა ეს არის ურთულესი ვითარება ძალიან მძიმე სტიქიური მოვლენა რომელიც სამწუხაროდ გლობალური კლიმატური ცვლილებების ფონზე ვითარდება არა მარტო ჩვენს ქვეყანაში არამედ ძალიან ბევრ ქვეყანაში ჩვენ ხედავთ განსაკუთრებით ბოლო წლებში ასე ვთქვათ მათ შორის განვითარებულ ქვეყნებში ისეთ სტიქიურ პროცესებს რომელთა წინასწარ პროგნოზი ба рамодемле бунебриви мовленис тахведра роდესაც ხდება სამწუხაროდ პრაქტიკულად გახლავთ შეუძლებელი სპეციალისტების მიერ მომზადებული საბოლოო დასკვნა და მისი დეტალები უკვე რამდენიმე საათში გახდება ცნობილი მანამდე კი სპეციალისტები აცხადებენ რომ ადგილზე მსგავსი მასშტაბის სტიქიური უბედურების გამეორებას აღარ ელოდებიან თუმცა ამბობენ იმასაც რომ პრევენციის მიზნით ადგილზე მაინც რჩება მონიტორინგის ჯგუფი Татьяна, спасибо. Мы вам без передачи Татьяна Макашвили сообщила.